თავისუფალი საქართველოს პოლიტიკურ პარტიებს ინიციატივით მიმართავს შეატარონ ალტერნატიული კვლევები მოსახლეობის პოლიტიკური განწყობის შესასწავლად. პარტიის პოლიტიკური მდივნის თენგიზ ომანაძის თქმით, ბოლო დროს ჩატარებული კვლევები უნდობლობას იწვევს, ამიტომ სხვა პოლიტიკურ პარტიებს მოუწოდებს ერთობლივი დაფინანსები ჩაატაროს სოციოლოგიური კვლევა, რომელიც ობიექტურად და მიუკერძოებლად გამოიკვლევს მოსახლეობის რეალურ განწყობას. Ყოველ დროს საქართველოში ჩატარებულ სოციოლოგიურ კვლევებს სავსებს სამართლიანად სხვადასხვა პოლიტიკური ძალები უცხადებენ უნდობლობას. Ეს ხდება იმიტომ, რომ საქართველოში დაინერგა ისეთი ტენდენცია, რომ სოციოლოგია მეცნიერება და მოსახლეობის აზრის გამოკვლევა კი არა, გახდა პროპაგანდის საშუალება იმ პარტიებისთვის, რომლებიც აფინანსებენ ამა თუ იმ კვლევას და შედეგებში ჩანს ხოლმე, რომ არ იყოს უნდობლობის გამოცხადება, სპეკულაციები და თქვა იმისი ლაპარაკი, რომ ეს კვლევა იყო არაობიექტური, ჩვენ გვინდა ყველა ოპოზიციურ პარტიას, ვინც არის დაინტერესებული, რომ მართლაც გაიგოს მოსახლეობის რეალური განწყობები, მოუწოდოთ, რომ თანაბრად დააფინანსოთ ეს კვლევა.